ჩანგელია ხელოვანი და აქტივისტია ჩვენი სტუმარი მასთან ერთად. მოვიხილავთ ქემსლოის ყველაჯერ სახელოვნებლო აქტივიზმის საკითხებს. ატო საღამოშიდობისა და ბზანდი ძალიან დიდი მადლობა რომ გამოიხედეთ რომ ამ თემაზე საუბრობს უკვე 20 წელზე და უფრო მეტი ალბათ 25 წელია ჩვენი საზოგადოება ვერ შეთანხმებულად მოკლედ უნდა იყოს ხელოვანები და ჩართული აქტიურად პოლიტიკაში თუ არა თქვენი მე პირველად ამ კითხვით გადმოვა და მე თქვენთვის მისაღებია ეს ხელოვანების ჩართული და საიდან იღებს ეს პრაქტიკას ისტორიის სახით რომ მოგვიყვეთ ხო ისტორიის სახით რომ სანამ ისტორიის სახით მოუყვები საიდან იღებს პრაქტიკას იქამდე ვიტყვი რომ ხელოვანი აუცილებლად უნდა იყოს ჩართული პოლიტიკურ ვითარებაში ოღონდ არა იმ პოლიტიკურ ვითარებაში რომელიც ერთი შეხედვით ჩანს ხო პოლიტიკად ესე იგი ჩემი აზრით ხო ხელოვნება ჩემი აზრით კი არა ესეა რომ ხელოვნება თავის დროზე თქვა რენესანსის სახით გათავისუფლდა რელიგიური ეთიკისგან მაგრამ ის ვერც ერთ შემთხვევაში ვერ გაიქცა პოლიტიკურ ეთიკას იმიტომ რომ პოლიტიკა არის ის რაც ქმნის ხელოვნების კალაპოტს ანუ ხელოვნება როგორი არის დღეს ამას ქმნის პოლიტიკური დღის წესრიგი ეს იყო სამყაროს დაარსების დღიდან ასე და ამას ვერავინ და ვერაფერი ვერ შეცვლის შესაბამისად ხელოვნება უნდა იყოს ყოველთვის ჩართული პოლიტიკაში მაგრამ აქ არის ორი მხარე ხო ანუ ყოველთვის დოზირება აქვს ან დოზით უნდა იყოს პოლიტიკაში ხელოვნება ჩართული არაც ის ხანდაერად არის. ანუ ორი მხარეა, ერთი ან ხელოვნება დგას ძალაუფლების ვერტიკალის, ანუ ძალაუფლების ხელისუფალის გვერდით და ეხმარება მას თავის ჰეგემონიის, ან თავისი ძალაუფლების გატარებისთვის, რაც გვაქვს დღეს ამ წინა საარჩევნო პერიოდში ამის მაგალითი, ან მეორე მხარე რომ ხელოვანი შედის პირდაპირ დაპირისპირებაში ამ ძალაუფლების ვერტიკალთან, ანუ ხელისუფალს. პროტესტის სახით. ხო, პროტესტის სახით. აი ეს ორი ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ეს ორი ეს ცოტა რადიკალურად უყურებ, მაგრამ ეს ორი სახელოვნებო მიმართულება არსებობს აი ამ კუთხით. მოკლედ, უფრო გამარტივებულად ვთქვათ, არსებობენ მეხოთფე ხელისუფლების მეხოთფე ხელოვანები და არსებობენ ხელისუფლების მოწინააღმდეგე ოპოზიციაში მოწინააღმდეგე. ხო, საინტერესოა საქართველოს ვითარებაზე, რადგან საქართველოს თქვით, რა უჩნდება, რატო გამოდიან მსგავს, ასე ვთქვათ, გამოსვლებზე, წინასაარჩევნო, ასე ვთქვათ, პროცესებში ხელოვნები, კამპანიები, კამპანიაში რატო იღებენ მონაწილეობას? აი, რითი შეიძლება მათი მოტივი აი აიხსნას მაგალითად? ძალიან ძნელია ეს რომ გავარჩიოთ ერთი კონკრეტული სუბიექტია ხო ეს კონკრეტული ერთი ადამიანი პიროვნება თუ ეს ხელოვანი რატო ერთვება ამ ამბავში ხო მე მგონია რომ მაინც აქ ხო ერთ კონკრეტულ ადამიანში ზოგადად მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მარტივად უყურებ ამ ყველაფერს და მგონია რომ აქ თავარი განსამსვლელი არის ფული თან თუ დავაკვირდებით ჩვენს ამ წინა საარჩევნო პერიოდს ხედავთ რომ ფული ცდილობს თავრობა რომ იყიდოს აბსოლუტურად ყველაფერი ხო და მე მგონია რომ ერთ-ერთი ნაწილი შეძენილი ნივთებისა ასე ვთქვათ ამ არჩევნების მოგების არის ხელოვანები რომლებიც მათ შეიძინეს ანუ ეს პრაქტიკა არის როგორი ხო ეს არის საბჭოთა პრაქტიკა ან კი ხელოვნება ამ მიმართულებით ანუ ხელისუფალის გვერდით იდგა ოდითგან ხო მისი თითქმის დაარსების დღიდან მოყოლებული, მაგრამ იმ პრაქტიკებით არა როგორ რა პრაქტიკებით და რა პრაქტიკას უწევდა ეს. ასე მოგისმენა ძალიან ხშირად, ალბათ ბოლო პერიოდში, რომ ხელოვნება და პოლიტიკა ერთმანეთში არ უნდა ავრიოთ. ამას ძალიან ბევრი ადამიანი გეუბნება და შემდეგ ის ადამიანები, ვინც ამას ძალიან ხშირად გეუბნებიან, ხედავთ ამათვის პოლიტიკური პარტიის ან ყრილობაზე, ან გამოსვლაზე, ან აქციაზე, ასე შეიძლება რატომ ხდება თქვენ ეს დასთან გვაქვს საქმე ამ კუთხით. როდესაც ვეუბნებიან რომ არ ავრიოთ პოლიტიკა და ხელოვნება, მაგრამ მე ამ ყველაფერს პირიქით აკეთებენ. პირიქით ხო და მან ცოტა საკამათოა და აქ ნუ ძალიან ბევრ რაღაცაში შეიძლება ხო ლაპარაკი და ბევრი თეორიები შეგვილია, ბევრი თეორიები შეგვილია ჩამოყაროთ თუ სად უნდა იყოს ხელოვნება, სად უნდა იყოს პოლიტიკა და ამაზე ზიარ ადამიანები და ფიქრობენ და იაზრებენ, ხო? მე არ ვიცი მაინც იმას ვაბრალებ ალბათ. ფულს ვაბრალებ ყოველ შემთხვევაში მაინც ამ ყველაფერს თან ეს პრაქტიკა ჩვენ უკვე ვიცით ხო და რა პრაქტიკას თან გვაქვს საქმე ხო ეს არის საბჭოთა პრაქტიკა თავიდან ბოლომდე როცა ხელოვანი არის პარტიის ენის მთარგმნელი და ამავე დროს პარტიის წარმომადგენელი ანუ როგორ ვთქვა მარკეტოლოგი ასე რომ ვთქვა რა ადამიანი რომელიც რეკლამას უკეთებს ვთქვა პოლიტიკური მარკეტინგი ხო აი მაგალითად რომ მოვიყანოთ ხო საბჭოთა კავშირში ასე ვთქვა პარტიის ენის მთარგმნელი იყო მაქსიმ გორკი ხო რომელიც პირდაპირ იყო მთარგმნელი სტალინის იდეოლოგიისა ხო ანუ პარტიის იდეოლოგიისა და მარკეტოლოგები იყვნენ ვთქვა ის პოეტები რომლებსაც ასე ვთქვა ფულს აძლევდნენ ფულს უხდიდნენ და წერდნენ ლექსებს ჰეროიკულ ლექსებს წერდნენ ლენინზე სტალინზე და სხვა პოლიტიკალიაზე ასე შემდეგ ძალიან ხშირად ხდება რომ მაგალითად 10 გარდაცვლილი კობზონი იყო ერთ-ერთი სახე შეგვიძლია მეხოთმე შეიძლება
ხელოვნების ალაპუგაჩო და შემდეგ რომელიც ძალიან მაღალთან და თვითონ ხელოვანმა აი ამ შემთხვევაში ჩვენ ამბობთ რომ ეს არის რაღაც საკუთარი თავის გამოხატულება ხო აი საკუთარი პოზიცია თვითონ ხელოვანმა როგორ უნდა დააფიქსიროს პოლიტიკურ პოზიციაზე მაქვს მე საუბარი აი რა ფორმით რა გამოხატულება უნდა ქონდეს ამ ყველაფერს დღეს ალბათ ისო სახელოვნებო გამოხატულება ხო? ნუ ხელოვანზე როცა გვაქვს საუბარი, უკვე პიროვნება ხრება ავტომატურად და გადადის ხელოვანის ველში, ხო? და თავისთავად ხელოვანმა თავისი ესე ვთქვათ პოლიტიკური აზრი უნდა დააფიქსიროს იმით, რაშიც მოღვაწეობს. ხო? ანუ ეს პოლიტიკური აზრიც ცოტა დამაბნეველი იქნება მაყურებლისთვის, ხო? ალბათ რომ მაინც და მაინც პოლიტიკური უნდა იყოს ხელოვნება. პოლიტიკა უნდა გამიჯდოთ. მე მაგალითად ვუყურებ პოლიტიკას ძალიან ფართოდ, რა. მე მგონია რომ აი უფრო მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვა, მე მგონია რომ ხელოვანი არის ის ადამიანი, რომელმაც სიმართლე უნდა თარგმნოს. რომელმაც უნდა ილაპარაკოს სიმართლე. ანუ ხელოვანი, რომელიც მე მატყუებს და არ მელაპარაკება სიმართლეს, ანუ ის საბჭოთა პოეტი, რომელიც მე მეუბნება ლენინზე მიწერს, თქვა ხო, ბავშვები უყვარდა და ეგ ვიღაცა ნინი ქარსელაძე თუ ვიღაც რომ მომღერალი რომ მეუბნება მე რომ იმას უნდა მივცე ხმა და ასე შემდეგ. აი ეს მოცემულობა ხო? ხო, ანუ ერთი და იგივე პრაქტიკა მაგაზე მაქვს საუბარი რა. და ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია სად იდგეს ხელოვანი ნორმალურად. ეხლა საინტერესო რომ დღეს საქართველოში ძალიან დიდი ან წინ დგას სოციალური ეკონომიკური პრობლემა მოქალაქეების მხრიდან. ბევრს უჭირს არის სიმშვილობის მაღალი დონე, ბავშვთა სიმშვილობაზე მაქვს საუბარი. ის ბევრი სოციალური პრობლემებია, თუმცა ხედავთ თუ რა ამ სოციალურ პრობლემებს ჩვენ თუნდაც ლიტერატურაში, კინოში, ფერწერაში პირობითა თუ ამბობ, აი ამ მიმართულებით ხელოვნება თუ ამბობს სოციალურ სატკივალს, სოციალურ სათქმელს. ესეც ცალკე განსახილველი თემაა, იმიტომ რომ თქვა ლიტერატურაში უფრო მეტი რაოდენობითაა ეს. კინოში უფრო მეტი დაავადებით აი ხა მაგალითად კინოზე რო ვთქვა კინოში კინო ქართული კინო დღეს არის სოციალური მაგრამ იქ უნდა ვილაპარაკოთ როგორ არტიკულირებენ ამაზე ხო როგორ ლაპარაკობენ ამაზე რამდენად მართებულია ესეთი ლაპარაკი თუმცა ეპოქალური ანუ ამ კონკრეტულ ეპოქას ამ კონკრეტულ წლებს თუ პასუხობს თუ არის თქვა წინა წლები 90-იანები 90-იანი წლების გავლენა იგრძნობა და სრულიად ქართულ კინოზე და იყო ის ძველი ბიჭები და ეს აი თუნდაც აი ეს პერიოდი რამდენად აისახება კი ბატონო ეს პერიოდი რამდენად აისახება აი მე მაქვს უახლესი 10 წელი ისტორია თუნდაც ან უფრო აისახება თუ არა საერთოდ აისახება მაგრამ აქ მეორე კითხვა უნდა დავსვათ როგორ აისახება აი როგორ აი არიან რაღაც კონკრეტული ავტორები რომლებიც ამაზე საუბრობენ თქვა მაგალითად მე ლიტერატურაში დახან ვარ ასე თუ ისე ლიტერატურაზე ვიტყვი მაგალითად თუ მთელი ქართული პროზა იქამდე იდგა თქვა ვერა და ვაკეს ვერ ცდებოდა ხო და რაღაც ცენტრზე მოძრაობდა თქვა გამოჩნდნენ ავტორები რომლებიც გადავიდნენ და რაღაც გარეუბნის ქალაქებზე ლაპარაკობენ ხო თქვა აი ზურააბაშიძე ყავს ჩვენ ბათუმელი ავტორი მწერალი რომელიც ასახავს ძალიან კარგად აი პერიფერიულ მდგომარეობას აი სოციალურ პრობლემებს და ასე შემდეგ არის შესანიშნავი ავტორი ცოტნეცხედიანი რომელიც საერთოდ თბილის გაცდა და აი ამ ასე თქვა ნორმალურ ქალაქებს გაცდა ბჭყალებში და გადავიდა და თქვა დაიწყო აღწერა ჭიათურის ეს დაკონი ეს ამბავი თუ უბრალოდ ადამიანები მას შეიცვალა ეგ არის არსებული რეალობა რომელიც პირიქით ეგაა ძალიან კარგი რომ აი თქვა ქართული ლიტერატურა ჩვენი ენა სალიტერატურო ენა არ ტივტივებს თქვა ერთ ქალაქში და ერთ კონკრეტულ უბნებში და ეს გავიდა პირიქით ეს ნიშნავს იმას რომ ხელოვნებაზე საუბრობთ მაგრამ აუცილებლად სადაც ხელოვნება, კულტურა, სპორტი, აუცილებლად ამ ყველაფერს სჭირდება პოლიტიკური სიმშვიდე, პოლიტიკური კულტურა და პოლიტიკური პოლიტიკოსების დამოკიდებულება. შენი აზრით, როგორც არახელოვანის, არამედ როგორც აქტივისტის და მოქალაქის პოზიცია მაინტერესებს შენი აზრით, ხო, იყოს მოქალაქის. შენი აზრით, რამდენად არის საქართველოში, აი დღეს ხედავთ ხვალ ზეგ არის არჩევნები საქართველოში, ორივე მხარე, პოზიციაც, ოპოზიციაც საუბრობს იმაზე, რომ არ არის ევროპული არჩევნები, არ არის რაღაცა ნორმალური გარემო. აი თქვენი აზრით რატომ რა საძვოთ სადავართ ეხლა? მე მგონია რომ ვართ ევროპასთან ახლოს, აი სადავართ. არა, ევროპულობასთან ახლოს ვიყავით თავის დროზე. ეხლა სხვა სადავართ, მე მგონია რომ სახელმწიფო დაღუპულია მაშინ, როცა მივდივართ არჩევნებზე და იქ არჩევანი არ გვაქვს. ანუ დღეს ჩვენ გვაქვს არჩევნები არჩევანის გარეშე. დღეს ჩვენ გვაქვს ორი უტოპია, ხო? და რას ხედავთ, რომ ეს ორივე, თქვათ, ერთიც და მეორეც, ეს ლურჯი და წითელი პარტიები, ნაციონალური მოძრაობა და ქართული გაერთიანებული ოპოზიცია და ქართული ოცნება, აგებენ თავის, ასე ვთქვათ, წინა საარჩევნო კამპანიას ერთმანეთის ლანძღვაში, ხო? და აქ არ ჩანს მათი ხედვები, თქვათ, ეკონომიკ
პოლიტიკურ ხედვებზე ადლაპარაკობენ ისინი, ადლაპარაკობენ ფუნდამენტურ ევროპულ იდეებზე, ხო, ფუნდამენტურ ევროპული იდეა შრომის იდეა მაგალითად, ხო, თქვა. პასუხი, მისი პასუხია, რომ მაგათი პრეზიდენტი არ არის ის ფიგურა, რომელიც უნდა საუბრობდეს ეკონომიკაზე და ასე შემდეგ, მისი ერთადერთი სადარდებელი ანუ პრეზიდენტობაზე არის საგარეო კურსი და ევროპაში ან სხვაგან გატანა ჩვენი მაგათი პოლიტიკის ან ქვეყნის იმიჯის. აი, არ არის ეკონომიკა მათი საქმე. ანუ ესეც მომისმენია მე მაგალითად კანდიდატებისგან. ეკონომიკა არ არის მათი საქმე, ხედვა არ არის მათი საქმე, მაგრამ ერთმანეთის ლანძღვა მათი საქმეა და ამას თარგმნიან როგორც ევროპას. ხო, თუ გვაქვს ვინმეზე ლაპარაკი, რომ არის ევროპული და ევროპულობაზე აქვს, ასე ვთქვათ, თავი დადებული, მათ მეტყველებაში უნდა იგრძნობოდეს ევროპულობა, ხო? მაგალითად, მე ამ წინა საარჩევნო პერიოდში არ მინახავს არც ერთი კანდიდატი, რომელსაც რამე უთქვამს თქვა შრომის უფლებებს. დიახ, შეჯამების სახით აუცილებლად ატომი დაკითხოთ, საუბრობენ ამ შემთხვევაში პოლიტიკური პოლიტიკურის მხარეებს შორის, აი ელიტაზე, რომელიც მხარს უჭერს. ერთ კონკრეტულ ყოველთვის აქტუალური თემა. ვინ არის დღეს საქართველოს ელიტა? ამ კითხვას დაგისვავთ და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ის, რომ შესაძაც ისევ და ისევ დაბრუნდებით სოციალურ პრობლემებს, აქციებსაც, ადამიანის უფლებებს, სიცამე ყველაზე ხშირად. ეს ელიტა დგას ადამიანებთან, ამ ადამიანებთან არ დგას, როგორ დგას და არის თუ რა კარგი პოზიტიური ძვრები რაღაც მიმართულებით მაინც და ამით შევაჯამოთ ჩვენ. და რამდენად აქ ამ ელიტას მაგალითად რაც ზეგავლენა თუნდაც პოლიტიკოსებს. ხალხი საზოგადოებას ეს თქვა. მე უფრო პოლიტიკოსებს მაინც. არის დღეს ელიტა ჩემი აზრით არის ის, ვინც გუშინია. ელიტა იცლებიან თანობები, მაგრამ ელიტა არ იცლება ისევ ამ მოდიუმის ამბავი. არ ვიცი, ნუ ელიტა არიან ხო ის მომღერლები, ის მუსიკოსები, ელიტას რო ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ისა თავრობაზე ზეგავლენა, ამას ჩვენ გვაჩვენებს არალიდის ამბავი, ხო? არალიდის ამბავში ჩვენ მაინც გავდივართ ელიტაზე, ხო? იქ რაღაცა სახელდა გვარებს ვიღაცები, ადამიანებს ბავშვებს არ იჭერენ, იმიტომ რომ ისინი არიან ვიღაცების ვიღაც სახელ და გვარებს ამოფარებული პიროვნებები, ელიტა, ხო, ეს თავისებურად. მე მგონია, რომ ეს ელიტა, ეს შოუ ბიზნესის წარმომადგენლები, ეს რაღაცა სრულიად რუდიმენტური არსებები, ეს ყველაფერი ერთად არის ძალაუფლების ცენტრი, რომელიც დღეს ცდილობს ჰეგემონიის დამყარებას ქვეყანაში და ის ერთად მართვის თეორია აქვს რა აღებული ეს თავისი მომღერლებით, თავისი ელიტებით, თუ ვინც ყავს და კულტურის მასშტაბით. მე რაღაც კარგი მაგალითებს ვუდესაც ხელოვნები საკუთარ შემოქმედებაში რეალურობას აღწერენ, თუნდაც იმ პრობლემებს, რომელიც სინამდვილეს, რა თქმა უნდა. აი თუ გვაქვს რაიმე კიდევ გამონათებები და რა შეიძლება სამაულოდ უახლოეს წლებში ველოდოთ როგორც ხელოვანს ამჯერად ასე გეკითხებით. შეიძლება ჯერ ჩვენამდე არ მოუღწევია ყველა. ხო, ნუ შევეჯამოთ საუბარი. ქართულ სახელოვნებო სივრცეში მიდის საინტერესო პროცესები, როგორც თეატრში, ასევე ლიტერატურაში, ასევე აბსოლუტურად ყველაფერში. ერთადერთი რაც კარგი არ მიდის, ეს არ მიდის პოლიტიკაში. მე მგონი რომ მანდაც დაიწყება ძვრები, იმიტომ რომ საზოგადოება ვიზრდება. შენ ამბობ რომ მიდის, მაგრამ რატომ არ ჩანს? რატომ არ მაგწონს? იმიტომ რომ დრო არ გვაქვს. აი მაგალითად ადამიანი ვერ მივა თეატრში, ის ვერ ნახავს თეატრი როგორია, იმიტომ რომ მას აქ აბიბუსი და საბა, რაღაც ცესხი აქვს დასაფარი თქვა და რაღაცა ის შია და უნდა იშოვოს ფული, ხო? ყველა რა თქმა უნდა, თუ ეკონომიკა არ იქნება ნორმალური, ქვეყანაც ვერ იქნება ნორმალური და ეს ხედვა აქ არ არის. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ტატო ჩანგელია ხელოვანი აქტივისტი იყო ჩვენი სტუმარი.